დავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. მაშასე სევერიან გორდულაძე აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო სევერიან, სასწაულოა რომ ხედავთ ჩვენთან. ძალიან კარგი. ძალიან მიხარია თქვენი დანახვა. მეც, მეც. ქალაქი წყალდუბო საცხოვრებელი ადგილი. კი ბატონო. დიდი ქართველების და დიდი დინოზავრების. კაი, კაი, აქ შენიანი ახლა დაიწყე. საყვარელი კერძი ბჟიტი ტყემალში. რამეტანი კაი. თანეხ სეზონი მოდის და. კი ბატონო, ახალი ტყემლის ბჟიტი საბა. მოდის ბჟიტი რა არის? ბჟიტი არის აი ტიტო. ო, მას მოგასმინჯა მე რეგეი. ეს ისტორია გა, ხორცია? ხორცია, ხორცია. ბატონო სერო, ჩემი საყვარელი ისტორიას მოყვები? ნოველი ჩაი გადა ესე რო იყვები? რესტორანს რო უტოვებს? ა, მაგი. ხო, აქვს ეგ ისტორია. არა, ეგ ისტორია არ ამაქვს, მაგრამ. ვე გარ მოყვეთ, იმიტომ კიდე გამეცინება მაგ ისტორიაზე. ვერ შუმეცი. ეხლა მე აქ მოვედი ძალიან ექსპორტად რა. არაფერი მომზადებული არ ქონდა და მოკლედ სრულიად შემთხვევით წავაწყდი ერთი კაი ქართველი ბიჭის წერილს. ოჯახში აგზავნის წერილს. და წაიკითხავთ ამ წერილს. ანუ შეგვიძლია დავიწყოთ. კი ბატონო. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებ, წესებიც გწოდნია. 3 2 1 ჩინეთში ჩასიზებული ვანელი დათო ის წერილი ოჯახს. გამარჯობა დედა, გამარჯობა მამა, გამარჯობა თქვენი ყველა ის. სამბოხტი ეგი ამ ქვეყანაში. ამ გენის ბიბლია თურმე ასე იწყება. დაღმერთმა მეექვსე დღე შექმნა ადამები და ევები. ამასინ მე და როინიე ზედა ჩინეთში ვიყავით ასული. იქ თავიდან იწყებოდა ისე რა ქვია, გამარჯობა დედა, გამარჯობა მამა, გამარჯობა თქვენი ყველა ის. ასე წესი ბატონო სანაგებია გაგეცინა ნიკოლოს 50 ლარი თქვენია აპლოდისმენტები ვაგზელებთ კარგი მოემზადეთ მოემზადეთ აბა ვიცინით ახლა აბა წეცახი კარგი 3 2 1 ხო და ზედა ჩინეთში ვარ ასული მე და როინიე და ვინც ხა პედერეკაცი ამომიჩემა ვინც ხა პედერეკაცმა არ მეშობა ფერ ქონდა გარაგვანდილებული გინდა თუ არა გასორდიო მოგლე დავცხეთ მე და როინია. დავცხეთ ახლა ლებრინჯე გაზელი ხალხი რას მეგვერეოდა. როუსიგვე ხელუგუბ ამ ბედარაგაც უკაბიცეს სახე. გელაიჟორი მაგრამ მეტანი. ახანე რო ჩამომიყვანა. მოგლე ხელავწვენილი წყვლის ყველა მაგას შენი ჩამომთრევით ოჯახი დაიქცაო, ჩემს ძაობები და გარაი თქვარია მშვიდობით სახში მაგენ. ნიკოლოზ. ნიკოლოზ ისევ გაგეღიმა. ისევ დაბერე ლოყები და გაგეცინა. კარგია. 100 ლარი უკვე თქვენია აპლოდისმენტები. არ მომწონს ეს ამბავი. არ მომწონს ეს ამბავი. დააწყვეთ სახე. ვაგზელებს თამარს, რა თქმა უნდა, ისე მივდივართ ალბათ ვაგზელებთ. მოემზადეთ. 3 2 1 კედელი ქონია, თამგე სიმღელა ჟორაი კაფელჩიკი, რო ჩამოყვანია მილიონერი გახდება. ცოლი მევიყვანე, ცოლი, კაი გოგო, დედა რა ვნახი არა ამ, არა? ვანოის რაზიკიას რომ მიიგებდნენ 21 ვით როგორდა წვირი აწეული მას გეჯობია. მოკლედ გარატისტი შეიქრა და პირველ ღამეს რო შევებით მეხუთე რაუნდამდე გოუძელი. მე ხედა მარტყვია სამჯერ ბალიშე ხელი. მეორე დღეს ზატო რო დევეტა. თან ძირცად ლოყები გებერება და ხო სისხლი ყივის რა აქ უკვე სამბავი. ხო აქ უკვე ეგ არის სისხლი. სისხლი იცინის კაცო. აა 200 ლარი თქვენია ბატონო სევერიან აპლოდისმენტები. ნიკოლოზ დაშვებთ 200 ლარი არ არის პატარა თანხა ვაგზელებთ წვეთ მოიც გავაგზელებ ბა წერელი აღარ ზრდება გონია მეტი და კაი ვაგზელებთ კარგი 3 2 1 კაი ოჯახში მოხვდ კაი ოჯახში ჩევესე გონი ამგენი შთამომავლები ზვანელები არიან მე შეთ თაობაო რო ჩამევესწია ახანე ნამეტან ბევრი ცხოვრობ სახში იმნაირსი ვიწრუა ჩემასინ მომრა ამასინ გაშოხში გინდა გუკეთათ არი ესე იგი, მეგონა, კაი ქვეყანაში ჩამოვიდა, დაფსებული, ამოგდებულები ყოფილან, იმდენ ბრის ჩამე ყოველდღე გასვენებაში გონია ჩემი თავი. ახლა, ბატონო ჩემო, ხო, იგი რომ მევიძა ჩემი ჩვენი მეზობელი ჟორაი როიძახი, ჩემ ხელა ქორწილი, ჩვენან სანიტარსაოში არავის ქონიაო, მაგდეინ ხალხი, ახლა აბანოში დაიარება ყოველდღე, აგერ ასაერთო აბანოა ჩემ სახლის ქვეშ. აა. რა, უკვე გამეილი ეწერელი გონია, ბიჭი.
ვიცი, იგინე გაჭლი, ფაბს და გეიჭღანები და იტკენ, იტკენ ამ ვიჭერე. გუეჯველი იტკენს, გუეჯველი. გაგეღიმა, გაგეღიმა, ისე. იმე მეღამეღიმა. კი, 4-ვე ჯერ შენ გაგეღიმა და 4-ს არის. ესე იგი, წერილი, თავდება, ახლა და რა წერია, თუ იცი წერილში. რა. ამის სამკითხავს, თუ რამე გაქვს, მეც ეგება ჩამომიყვანოს, მაგრამ იქი და უნდა ჩამომიყვანოს, დიდი გასვარიანდი არა, თვა დაგუბული. 400 ლარი გვაქვს. აპლოდისმენტები პირველ რიგში. ხოლო ღიმილი ნიკოლოზისთვის უფრო ისეთი იყო, უფრო სწორად თუ მოგანიებებ და მე რო ვატყობ, თავს დაირჩობს და მაინც არ გეიცნებს. ხო, 1000 ლარი. ამიტომ შევწვიდოთ. ეგრე გვეგონა სხვადასხვაშორის წინაზეც. არა, ნუ ეგ იმდანად კულტურულად წეს, წერილს. იმდანად კულტურულად წეს. იყავს ბათუმში ვიღაცა გაშობელი ამის ზედას, მაგრამ მაინც ვერ მოგობით მაგ ბათუმში. ماشي გადავწევ დამსახურებული 400 ლარი. გაიღო სეიფი. პარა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 
გადავსეთ. მადლობა. აჰ, მადლობა. მაღაზია ელექტრონიკა გჩუქნით ძალიან მაგარ ტელეფონს ფლაის. ესეც თქვენ დამსახურებულად, ესეც თქვენი. დიდი მადლობა. აპლოდისმენტები გავაცილოთ ბატონი სევერიანს. არ გამთანდობოდეთ.